ყურადღება ღარიბაშვილმა. ვისიო? ვენახების გაჩეხვა დაიწყო თქვენ ძღოსა ჩვენ ხართ თქვენ ჩვეულებრივი მოძალადე ხელისუფლება ხართ გლეხებზეც კი ძალადობდითო. დღემდე ასხავს საქართველოს მიუხედავად დაყარდაღებული ვენახისა ღვინისა და ეს არის ის ხალხი ვინც ეს არის პირადად ეს ტიპი და მისი უფროსი ვინ ჩახჭო 9 თვის ბავში ღვინის ქვევრში. რა ბარბარე რაფალიანცი. ჩვენ გველაპარაკი მე მყლელები 9 თვის ბავშვის. Რომელიც ღვინის FSB-ში დაწერილი სცენარი ღვინის ქვევრში ჩაასხეს. ეხლა მასლა ხوار ბნელა. და თუ ვისაც არ უნდა ამის გახსენება, შეგახსენებ კიდე 5000 ჯერ. ამათ ჩაახჩეს რათა არჩენე მოეგონ რუსებთან ერთად 9 თვის ბავში ღვინის ქვევრში. რა ვენახის გაჩეხვაზე მელაპარაკებია? ჩვენ გადავარჩინოთ მეღვინეობის დარგი. ჩვენ შევქმენით უამრავი ახალი შემოვიტანეთ, აღარ გახსოვთ ღვინის ინსტიტუტი შევქმენი. მე შევქმენი პირადად ავსტრიელებთან ერთად მარკთან წინანდალში, რომელიც პირველი რაც დახურა ივანიშვილმა, იყო ჩვენი ღვინის ინსტიტუტი, რომელიც უფასოდ ამზადებდა ქართულ ახალგაზრდებს საერთაშორისო ბაზარზე გასვლისთვის. ივანიშვილმა მთელი ჯიშები რაც არის საქართველოში თლიანად მონოპოლიზირებული აქვს ივანიშვილს თავის კახეთს მეურნეობაში არავის არაფერს არ აძლევს აზიზეთ გველეშაპივით მაშინ ხან რაღაცა ტყუილები სამე პრეზიდენტი ვიღავი რაღაცეები წაცეთის ხიხვის ქისის რაღაცეები ჯიშები ეხლა იმის შემდეგ ერთი არ გაუწია არავისთვის შოულებრივად გველეშაპივით არის ის ეს ხალხი ბატონო მიშა თქვენ ევრო გველეშაპივით აზის თელავის რაიონში აქვს მას მეურნეობა მიზმას ადიკოს მეორე კიდე დაუბანელ სუნიან ტიპას ეს ადიკო აზიის მთლიანად ყველა რაც იყო ბიბლიოთეკა შევარნაძის დროს მოასწრო ამ ტიპა მიტაცება ქართული ღვინის ბიბლიოთეკის დააჯდა ეს უნდა იყოს ქართველებმა ეს უნდა იყოს კახელებმა ის რომ ჩვენ ახლა ჯიშებს ვერ ვზდით და მე ვენახევარ და ვიცი რაზე ვაპარკო ეს არის პირდაპირ გაკეთებული ივანიშვილის რომელიც დააჯდა ამ ჯიშებს და არცერთ მეღვინეს არ აძლევს არცერთ ჯიშს საქართველოს აქ 800 ენდემური ჯიში აქენა 700 რაღაცა არის ივანიშვილის ამ ბიბლიოთეკაში გადამალული და უმალავს ქართულ ხალხს პირველი როგორც კი ივანიშვილი დაემხობა საქართველოში პირველი რასაც გავაკეთებთ ნაციონალიზაციას ამ გვინის ჯიშებში და დაურიგებთ უფასოდ ქართულ მევენახეებს იმისაც რომ ქართული ღვინო გაიშალოს გაიზარდოს ეხლა ვაშინგტონში ვიყავი და ნიუ-იორკშიც ახალ ქართულ რესტორანში ყოველდღე მიდიوار და გაოგნებული ვარ ახალისხის ღვინოები გვაქვს და რა პერსპექტივა ბატონო მიშა ვაშინგტონზე გამახსენდა და თქვენ და გიორგი გახარია ერთ სასტუმროში როგორ მოხვდით მართლა ერთ საწოლში გვეძინა ჩახუტებულებს კი და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ. ხალხო რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე. ბატონო მიშა, მინდა რომ დაუბრუნდე ასევე კიდე რამდენიმე შენიშნა რაც გამოითქვა, უცილებლად მაინტერესებს თქვენი პასუხი. მაგალითად, ასეთი ბრალდება იყო, რომ ევროინტეგრაციის პროცესი პრაქტიკულად გაჩერებული იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდშიო. ესეთი რამ თქვა დღეს ღარიბაში. ისეთი პროცესი გაჩერებული? ევროინტეგრაცია და ეს პროცესი იყო პრაქტიკულად გაჩერებული. ყველგან ეხა ესაუბრებით მიხეილ სააკაშვილს. მე მაქვს ისტორიული როლი ნათამაშები ევროპის ისტორიაში, იმდენ კარბილთან და რადექსი კორსკისთან ერთად, შვედეთის და პოლონეთის საგარეო მინისტრთან ერთად ვარ ერთ-ერთი ინიციატორი შექმნისა აღმოსავლეთი პარტნიორების და მაშინდელ ევროკომისიის პრეზიდენტთან ბაროსოსთან. როდესმე რომელიმე ქართველი კი ნეტავი მერთმაკნას შემდეგ 500 წელი მოესწროს იმას, რომ დიდი ევროპული ორგანიზაციის შექმნის სათავეში იყოს. ეს ერთი მეორე ჩვენ დროს ძალიან შეიძლება საფუძველი გაფორმდა პრაქტიკულად ამ ბიუროკრატიული პროცესია უვიზო მიმოსვლა ევროპასთან და ვაიმე ვაი ჩემ თავს რო ეს გავაფორმო მართლა ნანობ და თიძე ვკვენ ხოლმე ყოველდღეზე ვიკვენ იმიტომ რომ მართლა რატო ნანობთ სხვანაირად წარმომედგინა ეს წარმომედგინა რომ საქართველოს იქნება სწრაფად განვითარებადი მაღალშემოსავლიან ქვეყანა სადაც ქართველები ვივლიდნენ ტურისტებად და არა მარწყვის კრეფავებად და ტალახში ამოსაგანგლად გერმანიაში მე ქართველი არც გერმანელის მონათარ მინ არც თურქის და არც რუსის მე მინდა საქართველოს იყოს დიდარი ქვეყანა და როდესაც ჩვენ დღეს იყენებენ უვიზო მოსვლას მხოლოდ იმისათვის რომ საქართველოს აქციონ უფასო მუშახელის ექსპორტიორად ამას პირველ რიგში აკეთებს ივანიშვილი იცით ღარიბაშვილის ფირმავი უფასო მომსახურებს ვის უკეთებს ამერიკაში პოლიტიკური თავშესაფრის მაძიებელს ეუბნება დარჩით უფასოდ მოგემსახურებ თან გვარები გვექნება სახელები ჩვენ წინაამდე ქვინახარ. კაცი ამბობს რომ მინდა ეს რა ქვია გაკეთებული. ამიტომ საუბარი ახლა როდესაც საქართველოს მიიღო ასოციაციის ხელშეკრულება გახსოვთ მე მინდა ხსუ ახსენო ხალხს იმიტომ რომ ამათი თავარი ამოცანა რუსებთან ერთად რომ ქართველებს არ ყოდეთ მახსოვრება. ევროპარლამენტმა მიმიწვია გასამართლებული ყოფილი პრეზიდენტი საქართველოს მიმიწვია საზეიმო ხდომაზე, სადაც ჩამოსულიყო
საქართველოს დელეგაცია, მაშინდელი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის მარგველაშვილის ხელმძღვანელობით და მისი დელეგაცია, რომელიც ხმა არ გამცა და არ მომესალმა, დამცვად ევროპარლამენტმა ტრიბუნაზე, მათ გვერდზე, მოქმედ ხელისუფლების, იმ ხელისუფლების გვერდზე, რომელმაც გამასამართა და რომელმაც არაფერი არ გააკეთა, რომ ეს განაჩენები გაეუქმებია, მე მარგველაშვილის გულის ხოფე, მე ყველას მინდა შევახსენო რა გააკეთეს და როგორ რა არ გააკეთეს. და როდესაც გამოაცხადეს, რომ დარბაზში არის სააკაშვილი, თერუ ევროპარლამენტი ადგა და აიღეთ კადრები და ნახეთ. კი, გვახსოვს ეს კადრები, ბატონო მიშა, ეს კადრები კარგად გვახსოვს. მე არაფერი არ გავაკეთე ევროპული ინტეგრაციისთვის და ანტუანეტა თუ რაც ქვია ამან, ამან გააკეთა რა მე. ესენი ხო, ყველაფერს ხო რაღაც საზღვარია, ხო? მაინც მინდა რომ ცოტა კორექტულად მოიხსენიოთ. ანტუანე რამე შეგინება, მე ავიღე ის რაც ერთმანეთს ეძახიან, ხო? კი. ბატონ მიშა, იყო ძალიან